მკიდიხარ შვილო? თმას რამდენი ხანია რაც იზრდი? 2 წელია. ძმაკაცთან ერთად და ოჯახთან. შენი ძმაკაცი გამაცანი ნიკა. რატო ხართ ძუნწები ეს ჰეტერო კაცები? არ მესმის თქვენი. აი ახლა მაქვს ჩვენ Bırak git beni hiç düşünme. Sileceksen mazimizi bir çırpıda. Bana dön. გამოგიგზავნე სახელი და არ ნახე. ინსტაგრამი გაქვს? აქ ეტყობა გაიქცა ისა რა ქვია იმას კომენტარი. ინსტაგრამი თუ გაქვს? მეგობრებო, გადადით და ინსტაგრამზე დამაფოლოვეთ ყველამ. ერთი ვიდეო უნდა ჩავწერო. ხვალ რის დალევას აპირებ, რა ვიცი მე. რაც ექნებათ იმას დავლევ. Sakın bir daha bana geri dönme. Yüzünü Eliagio perdra bientôt ses avantages d'abonnement. Boş yere tekrar hayatıma girme. Sana yandığımı bilme. Sakın bir daha bana geri dönme. ყლის გაგდებული დედა შენია შვილო. Ayrılmak çözümse რამდენი წლის ხარ? ცოტა იმდენს. აუ, რა ვიცი ის ბიჭი ჩეხეთში რო ცხოვრობს შენ კომენტარებს თუ წერ არ იწერება. ვერ ვკითხულობ შენს კომენტარებს ნიკა რატო ტანჯავ მაგ მომღერალს? რა ვიცი ქალო, ამ ტრანსგენდერის ისა მოვიჩემე. ჯიგოს შვილი შვილზე კიდე სხვა სხვებზე ვიდეოში რო ლაპარაკობ. ჯიგოს შვილი შვილმა იცი რა მომწერა? მოდი გაჩვენო. Mazimizi bir çırpıda შენ თუ ამას გადამითარგმნი, რაც ჯიგოს შვილი შვილმა მომწერა. Yüzünü göremem, sesini duyamam. Bu ayrılığa boş yere ağlayamam. Tekrar hayatıma girme, sana yandığımı აბა შეეცადე ერთი გადამითარგმნო ეს. აი შენი ჯიგოს გოგო, ხო, ძალიან განათლებულია. აი ესეთ რაღაცას იწერება, რომელ კვალიციაზე, კვალიცია, ესეთი სიტყვა ხო არ არსებობს ქართულ ენაში. საუბრობ, როდესაც ოპოზიაციის არ გვაყს მაგალითი გირშს ლიდერი იაგო 2012 იუსტიციის სამინისტროში მუშაობდა ერთ-ერთ ჯალათია მიშას რეპრესიების მეორე ხაზრაძე, რომელიც ნახევარი თბილის და საქართველ გარეთ გამოაგო და ვინ დარჩა გარამი მელძე. მაგაზე არცაა ლაპარაკი საჭირო. მე ნუ მეჯიბრები ამხელა კაცი რო ხარ, თუ რამ კაი გინდა ამ ქვეყნისთვის, მოიქეცი ნორმალურად და ცენზურის ფარგლებში მიუთითი ახალგაზრდებს, მარტო რო იგინები და იფურთხები. ეს არის შენი ჯიგოს გოგოს მოწერილი. ეს შანიძის გრამატიკის წიგნით არ არის საცემი. ა? გეკითხები, მიქაელა ხარ თუ რაღაცა სიკვდილი ხარ? ეს შანიძის გრამატიკის წიგნით არის საცემი თუ არა? ესე იგი სინტაქსს, პუნქტუაციას დედის მუტელი მოუტყნა ამ პატარა ტექსტში, რაც მან მომწერა. სიკვდილი შენ ხარო, შენ მასთან ერთად ხარ დასაბეტონებელი. შეავანტყოფო შენ. შიგა აქვს აბა რა აქვს, ქართული ენა არ იცის და გამოდის როდესაც ქართველი საუბრობს ქართულ ტრადიციებზე, როდესაც ქართველი საუბრობს ქართულ კულტურაზე, უპირველეს ყოვლისა, აი ეს ქართველი, რომელიც ესეთ მაღალ ღირებულებებზე საუბრის გამბედაობას იჩენს, ელემენტარულესი უნდა იცოდეს საკუთარი მშობლიური ენა. სადაც დაიბადე და გაიზარდე და რომელ ერსაც წარმოადგენ, აი იმ ერის ენა უნდა იცოდე. ანუ შენი საკუთარი მშობლიური ენა უნდა იცოდე. რატომ? იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანისთვის, ფრანგისთვის, ესპანელისთვის, ბერძენისთვის, იტალიელისთვის, ქართველისთვის მთავარი ღირებულება, მთავარი პრიორიტეტი არის მისი საკუთარი ენა. ენა არის შენი იდენტობის პირველი ანუ ვინ ხარ, რა ხარ, საიდან მოდიხარ, ვის ეკუთვნი. ამას გამოხატავს ის ენა, რომელ ენაზეც საუბრობს ესა თუ ის ერი, ხო? უპირველეს ყოვლისა უნდა იცოდე შენი მშობლიური ენა. და თქვენ, ეს მიქაელიო თუ ვიღაცა ხარ, დაგბლოკავ, არ გაგინებ, იმიტომ რომ არ გეგინებია ჩემთვის. მაგრამ შენ ხარ საწყალი, საცოდავი, უბადრუკი, ფსევდო-კონსერვატორი, ფსევდო ტრადიციების მიმდევარი. რას ვერ გავიგებ? არ ხარ ღირსი, მაინც ვერ გაიგებ. მძიმე, აზრზე არ ხარ, წერტილი. თქვენ ვითომ კონსერვატორებმა. შენ რა ხარ? ბოლოში კითხვის ნიშანი უნდა დაწერო. ამ ვითომ კონსერვატორებმა, ვითომ ტრადიციის დამცველებმა, ვითომ რელიგიაში გამსჭვალულმა, ვითომ ქართველებმა მეხუთე კლასის აკაკი შანიძის გრამატიკა არ იცით. და ძალიან გთხოვ, გაეთრიე ჩემი ლაივიდან. ანუ მეხუთე კლასში ისწავლება ეს გრამატიკის ძირითადი რა, უფრო მსუბუქი პრინციპები. როგორ გამოიყვენო სასვენი ნიშნები, როგორ დაალაგო წინადადება. ანუ ეს არ იცით, ყველაფერს თავი დავანებოთ. ახლა საქართველოს ისტორიაში შენ საქართველოს აკაკი შანიძის გრამატიკის წიგნი არ გადაგიშლია და არ წაიკითხია და საქართველოს ისტორიის წიგნს გადაშლი და წაიკითხავ და ის სქელი აკაკი შანიძის გრამატიკის წიგნი მაგალითად მეხუთე კლასის, მეექვსე კლასის თხელია და შეგიძლია მარტივად, ანუ გულმა მიგიშვას და რაღაც გული არ აგიცრუდეს. ამ საქართველოს ისტორიის წიგნს შენ არ გადაშლი, იმიტომ რომ ის ძალიან სქელია. და არ კი, აი, ყაველაშვილი ვითხარ შენ. ზრდილობიან ადამიანებთან ვარ ზრდილობიანი. კულტურულ ადამიანებთან ვარ კულტურული. უზრდელ ადამიანებთან ვარ უზრდელი. ტუტუც ადამიანებთან ვარ ტუტუცი. დაიტოვე შენთვის, მე ჩემთვის ვარ დატოვებული, აი ჩემი ცოდნით შენ ვერ ივლი, მე შენი ცოდნით ღმერთმა დამიფარა, შენი ცოდნით რო ვიარო, ხო დაღუპული ვარ და წაქცეული ვარ და რა ვიცი. შენნაირი ცოდნა რომ მქონდეს, შენნაირი შეგნება რომ მქონდეს, შენნაირი გნოზია რომ მქონდეს, თავს მოვიკლავ. ცოცხლად დავიწვავ თავს. ნებისმიერ იტალიელს რო კითხო, კითხავს თავისი, უფრო სწორედ ნებისმიერ იტალიელს რო კითხო ის, რომ მაგალითად როდის განთავისუფლდა მისი ქვეყანა იმ ფაშისტური გავლენებისგან, რომელ გავლენებშიც იხრჩობოდა 39 წლიდან 45 წლამდე, ამას გიპასუხებს ზეპირად. შენ მაგალითად რო გკითხონ ახლა შენი ქვეყნის დამოუკიდებლობა, არ იცი. როდის მიიღო საქართველომ დამოუკიდებლობა, როდის დაკარგა, კიდე როდის აღადგინა საქართველომ დამოუკიდებლობა, ამას შენ ვერ იტყვი. რატომ? იმიტომ რომ დამჯდარი ხარ და ჩემ ტრაკს ყარაულობ და ჩემ ტრაკის ღარში არ წერია ჩვენი ქვეყნის ისტორია. ჩვენი ქვეყნის ისტორია წერია წიგნებში და უნდა წახვიდე და ის წიგნები უნდა წაიკითხო, რომ ყლე არ იყო. შემჭამა. კიდე რა ვქნათ ახლა? რა ვთქვათ კიდე? რითი დავამცირო ახლა ამნაირი ყლეები? ღმერთო შენ მიშვე. ვაიმე გადაასღიე რა საზიზღრობაა. რატო? მეზიზღება. პირველი შენ გასინჯე და გემრიელია უნდა. ნიკა ღმერთის გწამს. მაგაზე მინდა ესეთი რამ კონტრშეკითხვა დავსვა. ვინც გეუბნება რომ ღმერთის მწამს? მაგალითად სასულიერო პირები, ეპისკოპოსები, მღვდლები, მეუფეები, პატრიარქი. როგორ ფიქრობ შენი აზრით? რასაც ისინი შენ გეუბნებიან, რომ ღმერთის იწამეო, მათ სწამთ? ახლა კიდე დავსვათ კითხვა. თუ კი სწამთ მათ ღმერთის. ერთი მომიღე. ოქროებში რატო ბანაობენ? ბოლო მოდელის აიფონები რატო აქვთ? ყველა მღვდელს, ყველა ეპისკოპოსს ბიზნესები რატო აქვთ? ფუფუნებაში რატო ცხოვრობენ? ახლა შენ ის მითხარი, სახარებაში სად, რომელ მონაკვეთში? რომელ სახარების რომელ თავში წაგიკითხიათ ის, რომ სასულიერო პირები უნდა ცხოვრობდნენ ფუფუნებაში? წაგიკითხავს? მიპასუხე. ერთმა ჭკვიანმა ევროპელმა თქვა ასეთი რამ. ერთადერთი ქრისტიანი, რომელიც ჯვარზე მოკვდა, არავითარ კავშირში არ არის იმასთან, რაც მისი სახელით კაცობრიობამ დაატრიალაო და დღემდე ატრიალებს. რასაც ქრისტეს სახელით დღეს ქრისტიანები სჩადიან, ქრისტე იმასთან არაფერ შუაში არ არის. საერთოდ არანაირ კავშირში არ არის. არ არის ესე? ღმერთის წვლენა აუცილებლად მღვდლებზე ხომ არ გადის მერე? რა არის ღმერთი? რა არის ღმერთი? შენთვის რა არის ღმერთი? რა არის ღმერთი? შენთვის რა არის ღმერთი? ადამიანების ჩაგვრა? ღმერთი სიყვარულია, ყოჩაღ-ბაჩო. მაგრამ მე იმას ვეკითხები, იმისთვის რა არის ღმერთი? რას ნიშნავს ღმერთი შენთვის? ღმერთი არის სიკეთე, სიყვარული, რასაც საკუთარ თავში აღმოაჩენ. დამთავრდა. იმისთვის, რომ კეთილი ვიყო, ვიღაც მღვდელის დამოწმება არ მჭირდება. იმისთვის, რომ სიკეთე ვაკეთო და ადამიანი მიყვარდეს, ამისთვის ვიღაც დაუბანელი მღვდლის კურთხევა არ მჭირდება, რომელიც ამოფარებულია ქრისტეს კალთას. თქვენ სახარებიდან გახსოვთ ის, რომ ქრისტე როდესაც იერუსალიმში მივიდა, მოვაჭრეები, რომლებსაც ტაძარში ჰქონდათ სავაჭრო მაგიდები გაშლილი, ისინი ყველა გარეთ გამოყარა და კერპები დაამსხვრია, ხო ესე? დღეს, როდესაც შეხვალთ სამებაში, როდესაც შეხვალთ სვეტიცხოველში და სხვა ტაძრებში, თქვენ ხედავთ გაშლილ მაგიდებს, სადაც სანთლებს ყიდიან, ხატებს ყიდიან, სუდარებს ყიდიან და ათას რაღაც რელიგიურ ნივთებს. ხო ესე? ქრისტემ თავის დროზე ესეთი ადამიანები გამოყარა ტაძრებიდან. კიდე თქვა ერთმა ევროპელმა ასეთი რამ. ქრისტემ ტაძრებიდან ვაჭრები გამოდევნაო და ამ გამოდევნის შემდეგო ვაჭრები დაჭკვიანდნენ, ანაფორები ჩაიცვეს და თვითონ ქრისტე გამოდევნეს შემდგომ ტაძრებიდან. არ არის ესე? არ არის ესე? დაკვირდით თუ არ არის ესე? თავის დროზე ქრისტემ ვაჭრები გამოდევნა და გამოყარა ტაძრებიდან. მაგრამ ეს ვაჭრები ძალიან დაჭკვიანდნენ, მიაგნეს თავისთვის სასარგებლო გზას, ჩაიცვეს ანაფორები და დღეს იმ ტაძარში, ამა თუ იმ ტაძრებში აღავლენენ ლოცვებს იმ ქრისტე ღმერთის სახელზე, რომელიც ამბობს იმას, რომ ყოველი ქრისტიანი მე უნდა მემსგავსებოდესო. ეხლა მითხარი, რომელი ქრისტიანი ჰგავს ქრისტეს? მაჰათმა განდს კითხეს ესეთი რამ. რას ფიქრობ ქრისტეზეო და ასე უთხრა მან, რომ მე ძალიან მომწონს ქრისტე, მაგრამ საერთოდ არ მომწონს ქრისტიანები. კი, მაგრამ თუ ქრისტე მოგწონთო, ქრისტიანები რატომ არ მოგწონთო? იმიტომ რომ როდესაც სახარება წავიკითხეო, გამახვილებული იყო იქ ყურადღება იმაზე, რომ ყოველი ქრისტიანი უნდა მემსგავსებოდეს მეო. და როდესაც ვუყურებ ქრისტიანებსო, ისინი საერთოდ არ ჰქვანან ქრისტესო. არ არის ეს? ასე. შეიძლება მე ბევრ რამეში არ მეთანხმებოდეთ. შეიძლება მე გეზიზღებოდეთ, იმიტომ რომ გეი ვარ. გაქვთ ამის უფლება. მაგრამ რასაც მე ვსაუბრობ, რაც არ უნდა არ მეთანხმებოდეთ, როდესაც საკუთარ თავთან მარტო დარჩებით, მაშინ მიხვდებით იმას, რომ რასაც ვსაუბრობ, ის არის მწარე რეალობა. და ამ მწარე რეალობაზე შენ ხმას ვერ იღებ, რადგანაც არ გყოფნის გამბედაობა. და ცხოვრობ ჭაობში. რაც არ უნდა მეძახო, გინდ პიდარასტი, გინდ ჩათლახი, გინდ ნაბიჭვარი, გინდ ნაბოზვარი, უცვლელია ის რეალობა, რაც თქვენს ირგვლივ არის. და რა არის თქვენს ირგვლივ? გაზულუქებული მღვდლები, გაამპარტავნებული ეპისკოპოსები, მეუფეები, რომლებიც ფუფუნებაში ცხოვრობენ. თქვენ სად ცხოვრობთ ამ დროს? სად ხართ თქვენ? ვინ ხართ თქვენ? ფრანგებს აქვთ ესეთი თავისი ისტორიიდან გამომდინარე და იმ რევოლუციებიდან გამომდინარე,. იმ ბრძოლებიდან გამომდინარე, რაც მოუწიათ ფრანგ ხალხს, აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე ფრანგებმა შექმნეს ესეთი ტერმინი ლაიციტე. ფრანგულად არის ლაიციტე, ქართულად ლაიციზმი, ესე ითარგმნება, რომელიც ნიშნავს სახელმწიფოსგან ეკლესიის გამიჯვნას. საერო ხელისუფლება ვერ ჩაერევა სახელმწიფოს საქმეებში. ანუ გამიჯნულია ეს ყოველივე. და ნებისმიერ ფრანგს რო კითხო, ამ ლაიციზმთან დაკავშირებით გეტყვის იმას, რომ თავიანთი ისტორიის განმავლობაში ყველაზე სწორი გადაწყვეტილება, რაც ფრანგებმა მიიღეს, არის სწორედ ეს ლაიციზმი. როდესაც ეკლესიას გააჯმევინეს სახელმწიფო სტრუქტურებიდან. რატომ? იმიტომ რომ ეკლესია ცხოვრობდა ფუფუნებაში ღარიბი მუშა ფრანგების ხარჯზე. და სწორედ ეს მოსპეს ფრანგებმა. ფრანგები კი არავის უკრძალავენ ამა თუ იმ რელიგიას. საფრანგეთში შეგიძლია იცხოვრო იმ რელიგიით, რომელი რელიგიის მიმდევარიც შენ შეგიძლია იყო. და რომელი რელიგიის მიმდევარიც გინდა რომ იყო. და აი ასეთი რამ სანამ არ მოხდება ჩვენს ქვეყანაში, სანამ არ ჩააბეტონებს მომავალი თაობა, სანამ არ გამიჯნავს ეკლესიას და ხელისუფლებას ერთმანეთისგან, საერო ხელისუფლებას. სასულიერო ხელისუფლება უნდა გაიმიჯნოს საერო ხელისუფლებისგან, ხო? სანამ ეს არ მოხდება ჩვენს ქვეყანაში, მანამ ჩვენ არაფერი არ გვიშველება. მანამ ვიქნებით აი ეს, როგორც ვართ. ღარიბი ხალხის ხარჯზე ძალიან კარგად ცხოვრობენ მღვდლები. ძალიან კარგად ცხოვრობენ ეპისკოპოსები. თქვენ კარგად ხედავთ, აი სოფლებში რო წახვალთ, ძალიან მდიდრულ ეკლესია მონასტრებს. ხო ხედავთ მდიდრულ ეკლესია მონასტრებს ამა თუ იმ სოფლებში და იმ სოფლების ირგვლივ თუ ხედავთ სახლებს, რომლებსაც სახურავი არა აქვთ, სახლებს, რომლებსაც ფანჯრები არა აქვთ. და ამის ფონზე დგას მდიდრული ტაძრები. ეს არის ქრისტიანობა? ამას ამბობს ქრისტე. ქრისტე რას ამბობს? დაეხმარეთ გლახაკებს. დაეხმარეთ ობლებს, ქვრივებს. როდესაც ქვრივი შეგხვდებათო და დაეხმარებითო, იცოდეთ, რომ ის მე ვარო. ამას არ ამბობს სახარებაში. როდესაც ობოლს ნახავთ და დაეხმარებით, ის მე ვარო. როდესაც მათხოვარი მოვა, მოგაკითხავთ და გიკაკუნებთ კარებზე და თქვენ მას დაეხმარებით, ის მე ვარო. ამას არ ამბობს? ამას მე ხო არ ვამბობ, ამას ქრისტე ამბობს. ხო ამბობს ამას ქრისტე? მე ხო არ მომიგონია. ქემალიზმი უკვე სხვა რაღაცაა. ქემალიზმი არის რაღაც საოცრება მუსლიმნურ სამყაროში. თუმცა ქემალიზმს არ გამოუჩნდა გულმხურვალე მხარდამჭერები სამწუხაროდ. ქემალიზმს რომ კარგად ემუშავა თურქეთში, ვფიქრობ, რომ თურქეთი იქნებოდა ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი განვითარებული, ძლიერი სოციალური თვალსაზრისით, პოლიტიკური თვალსაზრისით, კულტურული თვალსაზრისით, ტრადიციული თვალსაზრისით, სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით, თურქეთი იქნებოდა ერთ-ერთი ყველაზე ცივილიზებული მუსლიმნური ქვეყანა. ოღონდ როგორი მუსლიმ, სეკულარული ქვეყანა. მუსლიმები იქნებოდნენ, მაგრამ ძალიან სეკულარული, აი როგორც საფრანგეთია, საფრანგეთი ხო სეკულარული სახელმწიფოა, მიუხედავად იმისა, რომ ქრისტიანები არიან ფრანგები. მაგრამ ხო გაყოფილი, აი ეგრე რომ არ იმუშავა ქემალიზმმა. არ იმუშავა იმიტომ, რომ ვინც ათათურქის შემდგომ მოვიდნენ თურქეთის სათავეში, მათ მიხვდნენ იმას, რომ რელიგიით მართვა შეიძლებოდა ბრბოსი, ვიდრე კანონებით.. რა თქმა უნდა, არ შეიწუხეს თავი, იმიტომ რომ ათათურქმა იმ უმოკლეს დროში 1923 წლიდან 1936 წლამდე, ის 1936 წელს გარდაიცვალა, აი ამ უმოკლეს დროში ათათურქმა თურქეთი გახადა ზეევროპული ქვეყანა. დახურა მეჩეთები, ქალს ჩადრი მოხადა და უთხრა, რომ შენ თავისუფალი ხარ და იცხოვრე ისე, როგორც შენ გსურს და როგორც შენ გინდა. ეს ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ისტორიაა და ჩვენთვის მარტივია ეს სასაუბროდ. მაგრამ ეს იყო ძალიან რთული რეფორმები, ძალიან მტკივნეული რეფორმები, მით უმეტეს ისეთი მუსლიმური ქვეყნისთვის, როგორიც თურქეთია, მაგრამ მან ეს გააკეთა. ეს გააკეთა მან და ეს მოახერხა აი იმ საუკუნეში, რომელ საუკუნეშიც ის მოღვაწეობდა. ათათურქის მსგავსი ერთი პიროვნება რომ ჰყოლოდათ თურქებს, დღეს თურქეთი იქნებოდა შემდგარი ევროპული კარგი სახელმწიფო. მაგრამ ხედავთ, ერდოღანის ხელში თურქეთი არის, რა ვიცი, ერთ-ერთი უკან დახეული ქვეყანა. მე მესმის შენიო ლექსო, მე რაზე ვსაუბრობ და შენ გაინტერესებს გეი საიდან წამოვიდა ხა, ავად არ ხარ. ანუ მე შემიძლია ვისაუბრო ხელოვნებაზე, ლიტერატურაზე, ისტორიაზე, მაგრამ შენ ამაზე არ შეგიძლია ლექსო რო ისაუბრო, შენ შეგიძლია ისაუბრო ჩემი ტრაკის დირკაზე. რამდენი ყლე შედის იქ და რამდენი ყლე შემოდის, გამოდის. ავადმყოფი ხარ. ჩემი ტრაკის დირკა არ არის ისტორია. ჩემი ტრაკის დირკა არ არის ლიტერატურა. ჩემი ტრაკის დირკა არ არის ხელოვნება. გასაგებია? ნუ იქნები ავადმყოფი. რა მოგწერა იმაზე ეს გოგოებს რომ იწერე? მოიცა. ნიკა რო გამოვა ლაივიდან და მერე გოს უთხარი გთხოვა. ოკეი. წავედი მე. მე ყველაზე მეტად მე საქართველოში დამბრუნებელი არ ვარ იქ, რაც არ უნდა მთავრობა მოვიდეს. მაგრამ ძალიან გული შემტკივა იმაზე, რომ ისეთი ისტორიის მქონე ქვეყანა, ისეთი კულტურის მქონე ქვეყანა, ისეთი ტრადიციების მქონე ქვეყანა, ოღონდ კარგი კულტურის, კარგი ტრადიციების, კარგი ისტორიის მქონე ქვეყანა, როგორიც ჩვენ ვართ, არ იმსახურებს ისეთ ყოფას, მდგომარეობას, რა ყოფაშიც და მდგომარეობაშიც არის ამჟამად. ჩვენი წინაპრები რო სულელები, გაუნათლებლები, უტვინოები ყოფილიყვნენ, ჩვენს ენას, უნიკალურ ენას არ ექნებოდა სამსაფეხუროვანი დამწერლობა. ჩვენს ქვეყანაში არ იქნებოდა იმდენი ისტორიული ძეგლი, იმდენი მონასტერი, რამდენიც ახლა არის ამჟამად. ჩვენი წინაპრები რო სულელები ყოფილიყვნენ. ხვდები? ხვდებით რას ვამბობ? ანუ ჩვენ კარგი წინაპრები გვყავდა, მაგრამ მათი შთამომავლები ჩვენ უვარგისები ვართ. ეს არის ფაქტი. ჩვენ ძალიან უვარგისები ვართ. ეს არის სამწუხარო. როდესაც ადამიანი გამოდიხარ და დავით აღმაშენებელზე საუბრობ და გინდა რომ დავით აღმაშენებლის დროს რომ ქვეყანა, დავით აღმაშენებლის დროს რომ საქართველო ძლიერი იყო, წარმატებული იყო, ყველაფერი თითქმის დაძლეული იყო, აი ესეთი საქართველო რომ გინდა და ამის პარალელურად გელათი რო ყოველ დღე იშლება და უნიკალური ფრესკები რო ნადგურდება და ამაზე რო ხმას არ იღებ, შენ ხარ აფერისტი. დემაგოგი, პოპულისტი, უტვინო, უტიფარი, უსირცხვილო. შენ არ ხარ ქართველი. მოკლედ და კონკრეტულად რო ვთქვათ. რატომ? რაც დაგიტოვა დავით აღმაშენებელმა, იმას ვერ პატრონობ. და მიმტკიცებ იმას, რომ დავით აღმაშენებელს რო საათივით ქონდა საქართველოში ყველაფერი აწყობილი, ისეთი ქვეყანა გინდა ააშენო დღეს საქართველოში. იტყუები. ნამუსგარეცხილი ხარ, უსირცხვილო და უსინდისო ხარ. ეს არის ფაქტი. რატომ? გითხარით რატომაც. 13 წელია ეს ხელისუფლება არის ქვეყნის სათავეში და 13 წლის განმავლობაში გელათი, რომელიც მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლია, მსოფლიო რა ვიცი, მსოფლიო კულტურას განეკუთვნება ხო, აი კულტურული თვალსაზრისით მას გელათს აქვს უდიდესი დატვირთვა. ნადგურდება ეს ძეგლი. ყოველ წვიმაზე ჩადის წყალი ტაძარში და უნიკალური ფრესკები ნადგურდება. და ვისი ფრესკებია? გელათის მონასტერში რო შეხვალთ, იმ გელათის ტაძარში რო შეხვალთ, ვის ფრესკებს ხედავთ იქ? გიორგი მესამე, თამარ მეფე, დავით აღმაშენებელი. დავით აღმაშენებელს ტაძარი უჭირავს ხელს. ეს უნიკალური ფრესკები ნადგურდება. და თქვენ გამოდიხართ ამის პარალელურად და გეების სტრაიკი მაინტერესებსო. ტრანსგენდერებმა ყლე არ უნდა მოიჭრენ, მუტელი არ უნდა გაიკეთონ. და ამის პარალელურად ის ნადგურდება, რაც მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანი კი არა, სასიცოცხლოდ უმნიშვნელოვანესია. ხო, ავადმყოფები არ ხართ ახლა? ქვეყანაში სიღარიბეა, ქვეყანაში სიდუხჭირია. ბავშვები შიმშილობენ. 1000 უბედურება ხდება მაგ ქვეყანაში, მაგაზე კაციშვილი არ იღებს ხმას. ხმას იღებენ იმაზე, რომ თურმე ვიღაცა გეია. ვიღაცა ტრანსგენდერია. ეს არის ჩვენი ქვეყნის ტრაგედია. და ჩვენი ქვეყნის ნომერ პირველი ტრაგედია არის ის, ჩვენ ქვეყანაში წიგნს არ კითხულობენ. ჩვენს ქვეყანაში განათლება მინუსებშია. აბა, როდესაც ადამიანმა ხუთი ან ოთხი წელი ისწავლა უნივერსიტეტში, დაამთავრა იურიდიული ფაკულტეტი, არის პროფესიონალი თავისი საქმის, ვერ შოულობს სამსახურს და ტაქსისტად მუშაობს. სამაგიეროდ ფეხბურთელი, რომელმაც მერვე კლას, 8 კლასიც კი ვერ დაამთავრა და მეშვიდე კლასიდან გამოვიდა, რომელმაც წერა-კითხვა არ იცის, სხვის დაწერილ ტექსტს ვერ კითხულობს, ის დღეს საქართველოს პრეზიდენტია. უბრალოდ დაფიქრდით, რა ხდება ქვეყანაში. როგორ უნდა მოთხოვოთ თქვენ შვილებს, რომ ისწავლონ ამ ყოველივე შემხედავმა? თქვენ შვილს როგორ უნდა უთხრათ, რომ წადი და ფსიქოლოგი გამოდი, წადი და იურისტი გამოდი, წადი და ეკონომისტი გამოდი, როდესაც ფეხბურთელს ხედავს, რომელსაც ატესტატი არა აქვს. ის ღმერთმა დაგიფაროს, რა ქვია იმას, დიპლომი. ატესტატი არ აქვს სკოლის. არ შემოbrunდება და შენი შვილი არ გეტყვის, არა, მე წავალ ფეხბურთს ვითამაშებ, იმიტომ რომ ფეხბურთს რო ვითამაშებ, მერე შევძვრები სადღაც პარტიაში და შეიძლება წლების მერე მე განათლების მინისტრი გავხდე. გასაგებია? ჩვენ ძალიან ტრაქში ვართ. ძალიან ტრაქში ვართ, ხალხო. მართლა სირცხვილია. ძალიან სირცხვილია, ხალხო. თავის მოჭრა, საცოდაობა, კატასტროფა. დაფიქრდით, უბრალოდ დაფიქრდით. დაფიქრდით იმაზე. ორდიპლომიანი, სამდიპლომიანი, ოთხდიპლომიანი ხალხი მუშაობს ტაქსისტებად. რამდენი ტაქსისტი შეგხვედრიათ საქართველოში, რომლებსაც აქვთ უმაღლესი განათლება? და ამის პარალელურად წერა-კითხვის უცოდინარი, ატესტატის არ მქონე პრეზიდენტი გყავს. სირცხვილი არ არის ეს? საცოდაობა არ არის ეს? ჩვენი საქმე იცით როგორ არის? აი მაგალითად, კარგ ფილოლოგს რომ უთხრა, შედი საოპერაციოში და გულის ოპერაცია გააკეთეო, ის ხომ ვერ გააკეთებს გულის ოპერაციას, იმიტომ რომ ფილოლოგია. ჩვენ ქვეყანას დღეს მართავენ ხალხი, რომლებიც მაგალითისთვის არიან ფილოლოგები და ცდილობენ რომ იყვნენ გულის ოპერაციის გამკეთებლები. ანუ ექიმები. აი ეს არის ჩვენი ქვეყნის ტრაგედია. ეს არის ჩვენი ქვეყნის, რა ვიცი მე, კრახი, დასასრული, რეგრესი, დეგრესი, ირაციონალიზმი, ალოგიკურობა. რა ვიცი, ჩვენ ვცხოვრობთ ირეალურ სამყაროში. ხალხმა ვერ გაიგა ის, რომ ალან ტიურინგი გეი იყო, მაგრამ დღეს რო კომპიუტერში იჩიჩქნები, მაგისი მონაცემები მან დატოვა. რა მნიშვნელობა აქვს ვინაა გეი? მან მისი საქმე აკეთოს. მისი საქმე აკეთოს, კაცო. თუ გეია, მაგრამ კარგი მათემატიკოსია, ფიზიკოსია, იმის გამო უნდა გარიყო, იმის გამო უნდა გააგდო, იმის გამო უნდა მიაყენო შეურაცხყოფა და იმის გამო უნდა აბულინგო, რომ გეია. კაცო, ის ხო აკეთებს თავის საქმეს. წავედი. ხვალ რა თქმა უნდა მოგილოცავთ დამდეგ 2025 წელს და შესაბამისად გისურვებთ ყლეც ხარშვილო და ყლის დაგდებულიც. შესაბამისად გისურვებთ იმას, რასაც ვუსურვებ საკუთარ თავს. ღამე მშვიდობის. კარგად იყავით. გისურვებთ ტკბილ ძილს. მშვიდობიანი ღამე. ხო, Instagram-ზე დამაფოლოვეთ. Instagram-ი მაქვს ამ TikTok-ზე მიმაგრებული. გადადით ჩემს TikTok გვერდზე და დამაფოლოვეთ Instagram-ზე. მანდვეა ლინკი მითითებული. ღამე მშვიდობის. ღამე მშვიდობის.